თავისუფალი სივრცე, ახალი შესაძლებლობებისთვის, ევროპასთან შემდგომი ინტეგრაცია, ცვლილებები, შესაძლებლობები და გამოწვევები. რას გულისხმობს ევროპასთან თავისუფალი ვაჭრობა და როგორ მოვარგოთ ბიზნესი ევროპულ სტანდარტებს? გვიყურეთ, გვისმინეთ და ჩაერთეთ. გაიგეთ მეტი ევროპულ ბაზარსა და თავისუფალ ვაჭრობაზე. რადიო ათინათის გადაცემაში თავისუფალი სივრცე, ახალი შესაძლებლობებისთვის. ყოველი თვის მეორე და მესამე ხუთშაბათს 16 საათსა და 16 წუთზე. მოგესალმებით, თქვენ უსმენთ და უყურებთ გადაცემას თავისუფალი სივრცე ახალი შესაძლებლობებისთვის. პროექტის სამოქალაქო ორგანიზაციები ევროპასთან თავისუფალი ვაჭრობის მხარდასაჭერად დაფინანსებულია ევროკავშირის მიერ. პროექტს ახორციელებს ჩეხური არასამთავრობო ორგანიზაცია PeopleNeed. პროექტის პარტნიორები არიან სოფლა თემთა განვითარების სააგენტო, PMC კვლევითი ცენტრი, ასოციაცია ათინათი, Bridge ინოვაცია და განვითარება და საქართველოს სოფლის მეურნეობის და სოფლის განვითარების ალიანსი. სტუდიაში მაია ფიფია მუშაობს. თავისუფალი სივრცე, ახალი შესაძლებლობებისთვის. ქართული თაფლის ევროპული პერსპექტივები დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემაა. რა პერსპექტივები აქვს ქართულ თაფლს ევროპის ბაზარზე გასასვლელად, როგორია მოთხოვნები ნატურალური თაფლის მიმართ ჩვენს ქვეყანაში და ევროპაში, რა უნდა გააკეთოს ბიზნეს ოპერატორმა, რომ კანონი არ დაარღვიოს, რა გვიშლის ხელს, რომ ხარისხიანი კონკურენტუნარიანი თაფლი ვაწარმოოთ. ამ თემაზე სასაუბრო დღეს სტუდიაში მოვიწვიეთ ზაზა ღურწკაია, კოოპერატივი ართოს წევრი და მეფუტკრეობის ექსპერტი. მოგესალმებით ზაზა და მადლობას გიხდით სტუდიაში მობრძანებისთვის. ასევე წარვადგენ ჩვენი გადაცემის მონაწილეებს, რომთანაც გვექნება სატელეფონო ჩართვა, თენგის კალვანდაძე ჩაგვერთვება თბილისიდან, ეს არის სოფლის მეურნეობის და სურსათის დეპარტამენტის ხელმძღვანელი, ასევე ირაკლი ჯანაშია, აგრარული უნივერსიტეტის მკვლევარი. ეს მოხდება სულ ცოტა ხანში. მანამდე შეგახსენებ ტელეფონის ნომრებს სტუდიაში 22 10 59 25 10 59 დარეკეთ თუ კი გაინტერესებთ ჩვენი მეფუტკრეობის განვითარების საკითხები და ექსპერტები გიპასუხებენ ამ კითხვებზე. ევროკავშირმა საქართველოს მესამე ქვეყნების ჩამონათვალში შეიყვანა, რაც იმას ნიშნავს, რომ საქართველოსდან თაფლის ექსპორტი დაშვებულია. რაც იმას ნიშნავს ასევე, რომ თაფლი ცხოველური წარმოშობის პირველი გადამუშავებული პროდუქტია, რომელმაც ხანგრძლივი პროცედურების შემდეგ ევროკავშირში აღიარება მიიღო. უფრო გასაგები რომ გახდეს ჩვენი მსმენელისთვის და მაყურებლისთვის, ევროკავშირის კანონმდებლობით აკრძალულია იმპორტი ქვეყნიდან, თუ ის არ შედის ეგრეთ წოდებული მესამე ქვეყნების სიაში, აღნიშნულ სიაში ყოფნა კი იმას ნიშნავს, რომ ქვეყანას თაფლის ხარისხის შესაბამისი კონტროლის და შემოწმების სისტემა აქვს. თავის მხრივ ეს გარანტიაა იმისა, რომ ამ ქვეყნებიდან იმპორტირებულ პროდუქტში არ არის აკრძალული ნარჩენები და ვეტერინარული პრეპარატები. და ასევე ვახსენებ იმასაც, რომ ჩვენ გვაქვს თაფლის რეგლამენტი, რომელიც მიღებულია 2015 წლის 1 ივლისს. ეს არის თაფლის შესახებ ტექნიკური რეგლამენტი, რომელიც საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტრომ, სურსათის ეროვნულმა სააგენტომ საერთაშორისო სტანდარტების და მოთხოვნების გათვალისწინებით ევროკავშირის კანონმდებლობაზე დაყრდნობით შეიმუშავა. აი ასეთი ინფორმაცია აქვს ჩვენს მსმენელს და მაყურებელს დღესდღეობით. ბატონო ზაზა, თუ შეიძლება რომ გვითხრათ, რეგლამენტი და რეგულაციები რაც არსებობს, ეხება მხოლოდ საექსპორტოდ გასატან თაფლს, თუ ეს ეხება ნებისმიერს, ვინც აწარმოებს თაფლს როგორც ბიზნეს ოპერატორი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის. გაისაშვალებაა, რომ მივიტანოთ დაინტერესებულ მსმენელთან ის რაც შეეხება დასმულ საკითხებს. ახლა რეგულაციები თავისთავად ეხება ზოგადად, ახლა ხო ვერ გააცალკევებ, ეს ევროპელმა უნდა მიიღოს თუ ადგილობრივმა. რეგულაცია ყოველას ეხება, თავისთავად ეს ასე არის ყველგან, მაგრამ აი რეგულაციების ეს უკვე ბოლო ეტაპია, რეგულაციებამდე ჩვენ მივიდეთ უნდა ჯერ. რეგულაციები უკვე მზა პროდუქციას შეეხება და თუ პროდუქცია არ არის, მაშინ რეგულაციების საუბარი ცოტა ნაადრევი იქნება, მაგრამ მადლობა ღმერთს ეს არის ასეთი ეს მადლობა იმ ადამიანებს კიდევ, ვინც ეს გზა გაიარესო, ჩვენ დომა მოგვეპოვებია ევროპაში. მოგეხსენებათ, ქართული თაფლი ცნობილი იყო ყოველთვის, მეფუტკრეობაც ერთ-ერთი წამყვანი იყო, ამას ყოველთვის ვამბობთ მე და ყველა ვინც არის დაკავშირებული ამ საქმესთან, მაგრამ სამწუხაროდ როგორც საქართველოს ყველა დარგს, ეკონომიკის ყველა დარგს შეეხო ეს არეულობის პერიოდი, ფაქტიურად 90-იანი წლების შემდეგ დაწყებული, აი ბოლო 5 წელია რაღაც ნაბიჯები ამ თაფლის მიმართებაში ფუტკრის
ნაწარმის მიმართებაში გზა გაიხსნა უკვე ფაქტურად საღიარება. ახლა მე მინდა დროში რა ხან თავისი დროა ყოა გადაცემას მინდა ახლა ზირითად საკითხებზე რაც მე მიმაჩნია ჩემი თვალსაჩინარიდან და გამოცდილებიდან მინდა ეს გითხრათ რომ აი პირველი პრობლემა რაც მე მესახება ევროპაში თაფლის ქართული თაფლის გასვლის კუთხით ეს არის ის რაოდენობა რომელიც ჩვენ მოგვეცა 5000 ტონა არის მე როგორც ვიცი. აი ეს თაფლის რაოდენობა მისაყვანია შესაბამის კონდიციამდე. ჯერ ერთი ეს 5000 ტონა რაც არის და თუ გინდათ რამდენია ვერ გაიტანოთ, რამდენსაც გავიტანთ, აი ის უნდა იყოს ერთგვაროვანი თაფლი. ახლა მეფუტკრეობა სპეციფიური დარგია და აი ეს საკმარისია 2-3 კილომეტრით გადაწიოთ თქვენ საფუტკრე, იქ უკვე მიღებული თაფლი უკვე სხვა განსხვავებული მაინც იქნება გემოვნებით. ან ფერით, ან კიდე რაღაც სხვა მონაცემებით და ამიტომ ეს უნდა იყოს ერთ მასაზე კუპაჟის გაკეთება ქვია თუ რაც იქნება უნდა იყოს მოყვანილი. ამას სჭირდება სპეციალური დანადგარები, ამას სჭირდება საწარმო, რომელიც ამით დაკავდება. და ახლა მე არ მგონია რომ ახლა ცალ-ცალკე მეფუტკრეები დაიწყებენ თავიანთი თაფლის რეალიზების გზების მოძებნას. ჯერ-ერთი და ყველას არ აქვს ამის საშუალება ინტერნეტის წვდომაც არ აქვს სოფლის მეფუტკრეს რომ დაუშვათ რაღაც კონტაქტები კომუნიკაცია. აი ვისაუბრებ ჩვენ ამაზე ბატონო ზაზა ადრე საუბარი იყო იმაზე რომ კი შეგვიძლია გავიტანოთ მაგრამ ლაბორატორია არ გვაქვს მაგრამ უკვე არსებობს ლაბორატორიები რომელთაც შეუძლიათ შესაბამისი კვლევების ჩატარება. უბრალოდ საჭიროა თვითონ პროდუქტი მივიდეს ამ ლაბორატორიამდე. კი რა თქმა უნდა. ახლა ამ ეტაპზე არ წარმოგვიდგენს თუ არა რაღაც წინააღმდეგობას თქვათ ლაბორატორიის წინააღმდეგობას ვერ ვიტყვი. ახლა უკვე გამოსავალი არის, უკვე არის ლაბორატორია, გარკვეული ტიპის ანალიზები არ კეთდება საქართველოში, ვერ კეთდება ჯერჯერობით, მაგრამ არის გამონახული თვითონ მეფუტკრეს არ აქვს ამაზე საფიქრი, თვითონ ლაბორატორია აგზავნის ამას ევროპის რომელიმე ქვეყანაში, ძირითადად ეს არის ესტონეთი ან ლატვია. ხო და იქიდან მოდის პასუხი. ახლა ეს ფასია რა თქმა უნდა, მაგრამ როცა ადამიანს უკვე რაღაცა გეგმა აქვს დასახული და კონტრაქტი აქვს ან რაღაცა ეს თავისთავად ეს გზა გასავლელია, გვინდა თუ არ გვინდა, უნდა დაემორჩილოთ იმ კანონმდებლობას რაც არის. ბატონო რეგლამენტის შესახებ აი ვისაუბრეთ, იქ არის მთელი რიგი ჩამონათვალი, საუბარია მრავალ პუნქტზე, ასევე პრეპარატებს რაც შეეხება, იქ არის საკმაოდ სოლიდური ჩამონათვალი, რა პრეპარატები არ უნდა იყოს თაფლზე და სხვადასხვა ასპექტები აი ამ რეგულაციებში. ქართველი ჩვენი ვთქვათ რეგიონის მეფუტკრეები რამდენად არიან ინფორმირებულები ამის შესახებ და საერთოდ თუ არის საუბარ იმისა რომ ინფორმირებულობა ყოველთვის ისეთი საკითხია, რომელიც შეიძლება იყოს მეტი ან ნაკლები, მაგრამ მეტნაკლებად ინფორმირებული არიან. ახლა შეიძლება რეგულაციების მთელ ჩამონათვალს ნუსხას არ იცნობდეს, მაგრამ ძირითადად რა არ უნდა გააკეთოს დარგში, აი ეს არის პირველი. ახლა მე მინდა ცოტა თემას გადავუხვიო, თუმცა გადახვევა არ არის ეს. რეგულაცია რომ დაიცვა და თაფლი რომ ხარისხიანი იყოს, ეს არ ნიშნავს მხოლოდ იმას, რომ შენ ფალსიფიკაცია არ მოახდინო და სკიდან დაწურული თაფლი ყოველთვის არ არის ვერა დააკმაყოფილებს იმ რეგულაციას, ვინაიდან თაფლის ხარისხზე პირველ რიგში აისახება ის გარემო, სად იქნა მიღებული. მე არ გულისხმობ მარტო ბუნებრივ გარემოს, თუმცა მცენარეების შეწამვამ კიდე შეიძლება ის კვალი, შეწამვის კვალი იქ თაფლშიც აღმოჩნდეს და ამას მეფუტკრე უნდა უყურებდეს სად იმყოფება მისი საფუტკრე. მეორე ეს ცელი თემაა თითოეული საკითხი, მაგრამ ჩვენ დღეს ახლა სპეციფიკური საკითხებია. მაგრამ მე მინდა რაღაცა მონახაზი გავაკეთო. სკის კონსტრუქციაზე მინდა ვისაუბრო, აი რამდენიმე წუთს შეგაწყენთ ყურს, მაგრამ ვისაც ეხება ეს სკის კონსტრუქციაზე არის ბევრი დამოკიდებული. ვინაიდან ის გარემო რაც სკაში არის, ის პირდაპირ თაფლში მიდის. თაფლი ძალიან აბსორბენტია, ძალიან ძლიერი აბსორბენტია, საკმარისია დაუშვათ ქილაც არ არის აუცილებელი თავი მოხსნილი რო კონდეს. მე გვგონდა პლასპასის ქილიდან ნიორი, გაფსკნილი ნიორი რო დადოთ გვერდზე, ის უნი თაფლს ექნება მეორე დღეს მერწმუნეთ მაქვს ეს გამოსილი და ამიტომ მარტო დიახ, აი ახალი ცხოვრება წავიდა წინ, ქართველები იქით ასწავლიდნენ სხვებს მეფუტკრეობას. დღესაც არიან ხალხი, მადლობა ღმერთს დარჩენილი, მაგრამ ტექნოლოგიები ხო წავიდა წინ. ევროპამ რაღაცა გამოიგონა, სხვამ რაღაცა ჩვენი მკვლევარების კიდე ძალიან ძლიერები ყავს საქართველოში
ხო და არა მარტო ძველები, ახლებიც არიან, გვექნება ჩართვა დღეს ეგრე. ხო და მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ აი სოფლიოში აპრობირებული რაც არის ველოსიპედის გამოგონება არ გვჭირდება ჩვენ, უკვე აპრობირებული არის ეგრეთ წოდებული კორპუსიანი სკები, სართულიანი სკები, ეს მარტივად რო ვთქვა. რუტის ტიპის სკები ქვია ამას და მთელი წარმატებული მეწარმეები თაფლის მასიური წარმოება ხდება ამ სკებში. ვინაიდან ახლა ნებისმიერ ყუთში შეიძლება რომ თაფლი მიიღოს გამოცდილმა მეფუტკრემ, ნებისმიერ ყუთი შეიძლება სკად გამოიყენო ადამიანი, მაგრამ რამდენ თაფლს მიიღებ და როგორი იქნება ეს თაფლი, უკვე სხვა საკითხია. ამიტომ მე უპირატესობა პირველ რიგში ახლა მოკლედ გეტყვით, ის არის რომ თაფლი ცალკეა და საბარტყე ნაწილი არის ცალკე. ეს რას ნიშნავს? იმას რომ მედიკამენტური ჩარევა ხდება მარტო საბარტყე ნაწილში, სადაც რომელიც განშორებულია თაფლისგან. და სათაფლო ნაწილი საერთოდ მედიკამენტების მოხმარება იქ არ ხდება, იმიტომ რომ ყველა დაავადება თავს იყრის, სადაც არის ბარტყი და ბუდე. ამიტომ ეს კონსტრუქცია პირველ რიგში ამით არის უპირატესი, რომ საშუალებას გვაძლევს, რომ ჩვენ მედიკამენტი მაქსიმალურად დავაშოროთ სათაფლო ნაწილს, რომელიც არის ზედა. საკუჭნაო არის ეს ზედა სართული ფაქტიურად საწყობი. ხო და ქვევით იმყოფება ოჯახი. შემდეგი ის არის, რომ აი ერთ სართულიან სკებში, რომელიც მასიურად არის დღესდღეობით საქართველოში გავრცელებული, იქ თაფლის ბარტყით ყველაფერი ერთადაა. თან იქ ბარტყი რო გამოვა იმ ჩარჩოში, ეს არის შავი ჩარჩო. იქ არის აი ყველაფერი რაც ჩვენ გამოვიყენეთ, ის იმ შავ ჩარჩოში არის. იმ ბარტყის ექსკრემენტებიც იქ არის დაუშვად არჩენილი, იმას ფუტკარი ასუფთავებს, მაგრამ აი არ არის ხარისხით გაცილებით უკეთესია, როცა ეს ცალკეა და ზედა სართულის ფიჭები არის თეთრი. იქ ბარტყი არ გამოსულა იქ არასდროს. ის მარტო თაფლი ესხა იქ ყოველთვის და ამიტომ ზედა კორპუსიდან დაწურული თაფლი გაცილებით აი აღემატება ხარისხით ერთსართულიანი წარმადობა ეს საერთოდ წარმადობა ეს არის წარმადობა ამას ეძახიან კომერციულ სკებს თავისი წარმადობიდან გამომდინარე და თვითონ სკის კონსტრუქცია იძლევა იმის საშუალებას რომ გამოუსწელმა მეფუტკრემაც კი მიიღოს ესე იგი გასაყიდი რაოდენობის თაფლი. არის პრეცედენტი ჩვენთან როგორ არ არის? არის ჩვენთან აი USAID-მა გააკეთა ძალიან კარგი პროგრამა იყო. მე გახდით მაშინის ტრენერი ამ პროგრამაში და 8 მეფუტკრეს დაურიგდა აი ეს რუტის ტიპის სკები ეს სამეგრელოს რეგიონში. სამეგრელოს ეს იყო ცაიში, ახალაბასტუმანი, დიდინეძი, წალენჯიხა, ფახოლანი, მუჟავა და ერთი მავიწყდება, წალენჯიხის ცენტრი. აი ამა დაურიგდა გამოცდილ მეფუტკრეებს და ეს სადემონსტრაციო მეურნეობა შეიქმნა და ახალგაზრდა მეფუტკრეებს თუ გინდა გამოცდილ მეფუტკრეების დადიოდა ხალხი აინტერესებდა და აი ვინც გადავიდა, მინდა სიხარული თქვა, რომ გადავიდა ის მეფუტკრეების, ვინც არ იყო ამ პროგრამაში ჩართული, დააკვირდნენ, დარწმუნდნენ თვითონ და 2-3 წლის გამოცდილების მეფუტკრემ წარმადობით აჯობა უკვე გამოცდილ მეფუტკრეს. განა იმიტომ რომ მეფუტკრემ რაღაცა არ იცის, უბრალოდ სკის კონსტრუქცია არ იძლევა ამის საშუალებას, რომ დიდი რაოდენობით თაფლი მიიღო. მერე ბევრი ფუტკარია, შეგით 2-3 მეტი ფუტკარი არის და თაფლიც მეტი მოაქვს ამ მთელ სოფლიოში წამყვანი მეფუტკრეობის ქვეყნები ვინც არის, აი თუნდაც ევროპის ქვეყნები, რუმინეთი, გერმანია, ვიღოთ ესპანეთი, შეერთებული შტატები, ისრაელი, ვინც ძირითადი მოთამაშეები არიან ამ თაფლისგან, ჩინეთი ავიღოთ, ყველაზე დიდი ეს არის დაუშვათ, პრობლემაც არის ჩინეთი, მაგრამ მეფუტკრეობა ძალიან ძლიერადაა განვითარებული. აი ეს მინდოდა მეთქვა, რომ აი ეს თუ მოხერხდება მეფუტკრეები თუ გადავლენ ნელ-ნელა ამ სართულებზე მუშაობაზე, კორპუსებით მუშაობაზე, ეს მათ ძალიან კარგად წაადგება, თაფლის რაოდენობა მოიმატებს და ხარისხიც მოიმატებს, უფრო სუფთა თაფლს მიიღებენ ამ კონსტრუქციაში. ეს ხარისხიანი თაფლის საწარმოებლად საჭიროა ფიჭა, რამდენადაც ვიცი. დიახ. ამასთან დაკავშირებით რა სიტყვით, არსებობს გარკვეული პრობლემები ამასთან დაკავშირებით და თუ შეიძლება რომ აგვიხსნათ. დიახ, არსებობს პრობლემა პირველ რიგში არის ფალსიფიცირებული თაფლი თუ არსებობს, ფიჭას, ფალსიფიცირებული შეიძლება დაარქვა იმას, ვინაიდან მასალა ბაზარში არის შემოსული ფიჭა, იყიდება, ეს არის პარაფინი. ფაქტიურად პარაფინი ეს საკვები პროდუქტი სთან შეხებაში არ უნდა იყოს, როგორც მე ვიცი, პარაფინი ეს ქიმიური ნაერთია და აი ასეთი ფიჭა არის ბაზარში და ამას არ ვიცი ახლა მე რამე რეგულაცია არსებობს თუ არა, მაგრამ ფაქტია რომ აი ამის შემოტანა ან ადგილზე და დამზადება პირდაპირ აისახება თაფლის ხარისზე, ვინაიდან თუ სურსათის უმნობების სამსახური ძალიან მკაცრად ამოწმებს ნებისმიერ სხვა პროდუქტის შეფუთვას, აი რა შეასხია
არის თუ არა ის საკვებად გამოსადეგი ის კილა იქნება თუ პლასპასის კილა იქნება, აი ეს ფიჭა არის პირველადი ჭურჭელი, სადაც ისხება თაფლი. იმას ფუტკარი მე დააშენებს, გაზდის ეს ფაქტობრივად საძირკველია ამის, მაგრამ ის რაც თაფლი არის საერთოდ ქიმიურად აქტიური ნივთიერება. 120-მდე ელემენტს შეიცავს. ხო და ესენი რეაქციაში შედის ყველაფერთან ფაქტობრივად გამხსნელია ყველაფრის და ვინ უნდა გააკონტროლოს ფიჭის ალბათ შესაბამის უწყებება, ვისაც ეხება, ან სურსათის უნებლობა იქნება, ან რაღაცა სხვა დეპარტამენტი, ან სოფლის მეურნეობის სამინისტრო. უბრალოდ ეს ან ადგილზე კეთდება, ან მე უფრო ეჭვმაქ რომ ჩინეთიდან შემოდის, იმიტომ რომ ჩინეთიდან აბსოლუტურად აი ასე სადაც ეტიკეტი არ არის, ყველაფერი შეიძლება თქვა რომ ჩინურია. ყველაფერი არა, მაგრამ ბევრი რამე. არც ეტიკეტი არა აქვს, არც ვერ შტრიხ-კოდს ვერ ნახავთ იგზევიდან და არის საწარმოები ჩვენთან არის ახლა გამოჩნდა ბოლო წლებში სახელმწიფო პროგრამებითაც დაფინანსებულები არიან თანადაფინანსებით, მაგალითად სამეგრელოში არის, მარტულში არის ძალიან კარგი საწარმო, ფიჭის დასამზადებელი კოოპერატივი არის, სახელს ვერ ვიხსენებ, ქართული ფუტკარი თუ კოლხური ფუტკარი რაღაც ქვია. არა აქვს მნიშვნელობა. კაი ხარისხიან ფიჭას აკეთებენ, თანაც მიდის თერმული დამუშავება, ცვილის და თერმული დამუშავება მიდის, ხო და ხარისხიანი ფიჭა არის, მაგრამ ეს მე მგონი არ ყოფნის რეგიონს, მაგრამ აი ეს ფალსიფიცირებული ფიჭა, უხარისხო ფიჭა არის უფრო იაფი. ხო და ადამიანს ახლა არ შეიძლება ეს შინაგანი კულტურაც უნდა ქონდეს, რომ იაფს თუ ხარისხოა, იაფს არ უნდა გამოიკიდოს, ახლა მე ფუტკრე, ვისაც უნდა რომ ხარისხიანი თაფლი აწარმოოს, თანაც იმის თქმა მინდა რომ თაფლი მარტო კვებითი პროდუქტი არ არის, ბევრი მას ყიდულობს როგორც სამკურნალო საშუალებას და ამიტომ რაღაცა შინაგანი კულტურა, მეწარმის კულტურა უნდა იყოს იმ დონეზე, რომ აი ასეთი უხარისხო და ეს არის. ბატონო ზაზა, კოოპერატივთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, ეს არის ერთ-ერთი რეკომენდაცია, რომელიც ახალი კანონმდებლობის და რეგულაციების თანახმად არის ერთ-ერთი რეკომენდაცია, რომ გაერთიანოს მეფუტკრე, რომ მან შეძლოს დიდი რაოდენობით ხარისხიანი თაფლი აწარმოოს. თქვენ რას ფიქრობთ ამ საკითხზე? თქვენ თვითონ კოოპერატივის წარმომადგენელი ხართ და უკვე შეგიძლიათ გარკვეულ შედეგებზე ისაუბროთ. თუ შეიძლება რომ გითხრათ. კოოპერაცია ეს დღევანდელი ის არ არის დამტკიცებულია და უკვე შემოწმებული, აპრობირებულია, რომ ერთად გაკეთებული საქმე ჩვენ კოოპერატივსაც ართო ქვია. დიახ. ერთად ვაკეთებთ ხო, დიახ და ამიტომ უპირატესობა რა არის ხო პირველ რიგში ის არის რომ ხალხი ერთ აზრზე მყოფი ხალხი აი წარმოების მიმართ ამბობ საქმის ირგვლივ გაერთიანებული ხალხი ერთად აკეთებს საქმეს. მეორე ის არის რომ აი თუნდაც დაფინანსებები გრანტის მხრივ უფრო მეტი შანსია კოოპერატივს, იმიტომ რომ უფრო სანდოა პასუხი მოეთხოვება ფუნქციები გადანაწილებულია თავისთავად და შეიძლება მეფუტკრეობის კოოპერატივში სულ არ იყოს ყველა მეფუტკრე არ არის აუცილებელი, მაგრამ იყოს კარგი მენეჯერი, კარგი დაუშვათ კომერსანტი, რაღაცა კონტაქტების მოძებნა შეეძლოს და კოოპერატივში რამდენი მეპაიე და რამდენი წევრია? წევრი არის 11, მეპაიე ვართ 6. და ჯერჯერობით ეს ძირითადად ის 6 კაცი მუშაობს. როცა არის შეკვეთა ან რაღაცა, მაშინ 11 ერთვება საქმეში და იქ უკვე ვინ რამდენ მონაწილეობას მიიღებს, იმის მიხედვით არის უკვე ის მოგების და რაღაცაზე. რამდენად ძნელია, ვთქვათ, ფერმერის დარწმუნება, რომ გადავიდეს მეფუტკრეობის ახალ მეთოდებზე სამეგრელოში, როგორ გვაქვს საქმე? ეჭვის თვალით უყურებენ, მე მგონი მაინც ეჭვის თვალით, იმიტომ რომ ახლა რეგისტრირებული კოოპერატივებიდან ერთი 10% თუ მუშაობს, მაგარი კარგი შედეგი იქნება, მე ასე მგონია. იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში კოოპერატივი იქნება რაღაცა გრანტის მოსაპოვებლად. როგორც კი ეს საგრანტო პროგრამა დამთავრდება, აი კოოპერატივის უკვე თავისთავად იშლება. მხოლოდ ქაღალდზე არსებობს და ეს ძალიან ცუდი პრეცედენტია, იმიტომ რომ კარგი გრანტისთვის შეიქმნა ხო რაღაცა, მაგრამ ეს საკუთრებაში ხო არის ერთი წელიწად ნახევარი. ამ დროის განმავლობაში ხალხი ყო შეკავშირდა, ერთმანეთის შესაძლებლობები გაიგეს რაღაცა და ეს უნდა გაგრძელდეს, საქმიანობა უნდა გააგრძელონ. ხო და მიდაიდან კოოპერატივს უფრო მეტი შანსი აქვს იგივე მუშაობის მხრივ, იგივე გრანტის მოპოვების, დაფინანსების მოპოვების მხრივ და საქონლის გატანის მხრივ კიდე აი ახლა შტრიხ-კოდის გარეშე და კოოპერატივის რაღაც ავტორიტეტი ვინ აწარმოა ახლა ეს უფრო
მეტი სანდოა, ასე ვთქვათ, ყოველთვის. საერთოდ შეგვიძლია რაღაცა აღრიცხვაზე ვილაპარაკოთ, ანუ აღრიცხულია თუ არა სკები, ანუ კოოპერატივები აღრიცხულია, მაგრამ მეფუტკრეები აღრიცხულია თუ არა თუ თქვენ აწარმოებთ ამ აღრიცხვას, რომ ვთქვათ, წარმოებული თაფლის ოდენობას დავითვალოთ და მე უკვე ვისაუბროთ, ვთქვათ, რამდენი თაფლის გატანა შეიძლება. რაღაც სტატისტიკა გვაქვს ჩვენ დაახლოებით, მაგრამ აი უკეთესი სტატისტიკა რო ქონდეს, კაი იქნება, ვინაიდან დაგეგმარების დროს ახლა მონაცემი როცა გაქვს, უკეთესია დასაგეგმარებლად. მაგრამ მე მინდა რაღაც ასეთი ჩემი მოსაზრება ვთქვა, აი შევადაროთ, უნდა ავიღოთ რაღაცა მაგალითების, ბრმად არ უნდა გადავიტანოთ ახლა არაფერი რა თქმა უნდა, მაგრამ აი მე გახდეთ ისრაელში, რაც მინახია, იმაზე მინდა ვილაპარაკო. იქ არის თაფლის საბჭო. ის არის ძალიან სერიოზული ორგანიზაცია, სამინისტროს დონეზე მდგარი. ახლა ჩვენ შეიძლება იმის მსგავსი ვერ გავაკეთოთ, იმიტომ რომ ისრაელი უკვე ფეხზე მდგარი სახელმწიფოა და ყველა მისის რას წარმოადგენს, მაგრამ აი რაღაცა მსგავსი რო იყოს ან სამინისტროსთან, ან რაღაც ცალკე უწყება იყოს და იქ მაგალითად მეფუტკრეები აფინანსებენ, ხელფას ისინი უხდიან და ყველა პრობლემას ისინი წყვეტს, ეს საბჭო წყვეტს, იგივე გასაღება იქნება, დაუშვათ კომპენსაცია ეძლევა მეფუტკრეს თუ ვერ მიიღო დაუშვათ და 1000 რაღაცი ბევრი სიკეთე არის, ესენი შეაქვთ იქ საწევრო, მაგრამ ის არ არის ისეთი დიდი თანხა, დაახლოებით $200-ზეა წელიწადში საუბარი, რომელსაც ყველა სიამოვნებით იხდის. და აი მეფუტკრეების პრობლემები რო უფრო იყოს სახელმწიფოსთვის ცნობილი, ახლა უამრავი რაღაცა გაკეთდა, ბოლო დაიძრა რა ფაქტიურად საქმე, იგივე აწარმოეს საქართველოში, კოოპერატივებს სკები დაურიგდა და კიდე შეიძლება ისეთი იყოს, რომელიც მე არ ვიცი, მაგრამ ფაქტია, რომ უკვე რაღაცა მოძრაობა დაიწყო, თუნდაც იმ ევროპამ რო ნდობა გამოგიცხადა, მაგრამ მე ვისურვებდი, რომ აი მეფუტკრეების მოთხოვნილებები იყოს უკეთ შესწავლილი. დიახ. უფრო მეტი სპეციალისტი ჩაერთოს პროგრამებში. თუ გვექნება საშუალება, რომ ჩაგვერთოს მეურნეობის არის ისეთი იყო ასეთი რაღაცა, რომ პროექტებს ახასიათებთ, ახლა ყველას კი არა, მაგრამ იგივე მარტო სახელმწიფო პროექტებზე არ ვამბობ, იგივე საერთაშორისო ორგანიზაცია, იგივე USAID-ის პროგრამებზე ვამბობ, რომ რაღაცა ჩარჩოებში სვამენ მაინც მეფუტკრეს და აი ერთი რაღაცა ჭირდება, იძულებულია მეორე რაღაცა შეიძინოს თანადაფინანსებით, მერე ის რაღაცაზე გადაცვალოს და აი ასეთი აი რო იყოს უფრო უკეთესად შესწავლილი დარგის განვითარებისთვის რა საჭირო და აი მაქსიმალურად რომ მეფუტკრეების მოთხოვნილება რა არის და ახლა მარტო მოთხოვნილება მე შეიძლება რაღაცა მინდოდეს, ახერება მქონდეს, მაგრამ მეფუტკრესაც შევა რომ მივცეთ რა ჭირდება მის მეურნეობის განვითარებას, ხო და იმის მოთხოვნაც რომ მოვისმინოთ თვითონ როგორ ესახება წარმატების გაზრდა. დიახ, ჩვენ კიდევ ერთხელ შევახსენებთ მსმენელს და მაყურებელს, რომ შეუძლია დარეკონ სტუდიაში ტელეფონებზე 22 50 59 25 10 59. დღეს ვსაუბრობთ ქართული თაფლის ევროპულ პერსპექტივებზე, იმ პრობლემებზე, რაც არსებობს მეფუტკრეობის დარგში, უშუალოდ რეგიონში და გაქვთ საშუალება, რომ უშუალოდ ექსპერტისგან მიიღოთ რჩევები და რეკომენდაციები. დღესდღეობით ევროკავშირი თავისი პროდუქციით ადგილობრივ მოთხოვნას ვერ აკმაყოფილებს, მოთხოვნა წლიურად 6%-ით იზრდება, როგორც ვეუბნება სტატისტიკა, როგორც ცნობილია, ევროკავშირი 40%-ს, დაახლოებით 150 ტონას სხვა ქვეყნებიდან ყიდულობს. სავარაუდოდ ევროკავშირში იზრდება იმპორტი და აქედან გამომდინარე ჩვენს გვაქვს მეტი შანსი რომ მოვხვდეთ ევროპის ბაზარზე. რა პერსპექტივები აქვს ქართულ თაფლს გემოვნის, ვთქვათ, გემოვნურ თვისებებს გულისხმობ. ახლა ამაზეც რომ ვთქვათ ორიოდე სიტყვა მაგაზე. პერსპექტივა არის, პერსპექტივა რო არ ყოფილიყო, მაშინ ყველასაც არ მოგცემენ არავინ და მაგათ შესწავლილი არ ქართული უხარისხო პროდუქცია ყველგან არის მოგესალმებათ, მაგრამ ის რაც შემოწმდა და რაღაცა იმის საფუძველზე მოხდა თავისთავად იმ კვოტის გამოყოფა. პერსპექტივა ის არის, რომ პირველ რიგში უნდა შეიქმნას თაფლის რაოდენობა. დიახ. დიდი რაოდენობა უნდა შეიქმნას 5000 ტონა. ხო და აი ეს თაფლი უნდა შეიქმნას. თან ერთგვაროვანი. აი შეიძლება რამოდენიმე სახეობის იყოს, მაგრამ ის ეტიკეტს ჩვენ რომ ავიღებთ, ეტიკეტს რომ დავაწებებთ კილოზე და რომ მიუთითებ რომ ეს არის აი ეს და ეს, ის ზუსტად უნდა ემთხვეოდეს იმას, თუ არა იქ რუმინეთს მოვიდა ასეთი რაღაცა 10 წელი დაჭირდა რუმინეთს რომ ისევ სახელი აღედგინა, სახელი გაუტყდა. რუმინეთი არის ევროპაში ერთ-ერთი ძირითადი თაფლის მწარმოებელი და ექსპორტიორი და მოვიდათ ისე რომ ამ რაოდენობის გაზრდის
ხარჯზე, ესე იგი, ნაჩქარები იყო თუ რა იყო, ვერ გააკონტროლეს თაფლის ხარისხი. და გავიდა ეს და ეს უკვე გავრცელდა ეს ამბავი, რომ რუმინულ თაფლში აი რაღაცა არის. შეიძლება იქ იყო რაღაცა მცირე რაოდენობა, აი ეს გაპარული, ასე ვთქვათ, უხარისხო თაფლი, მაგრამ 10 წელი დაჭირდა წარმოიდგინეთ, რომ ისევ სახელი აღედგინა რუმინულ თაფლს. ასეთი რაღაცა როა დაგემართოს, მადლობა ღმერთს, ახლა ვიწყებ სუფთაფურცლიდან და ამ სუფთაფურცელში რომ თავიდანვე ჩაიწეროს რაც საჭიროა. და ამას გეუბნებით, რომ აი ახლა საწარმოებში უნდა იყოს ისეთი პირობა, რომ მას რო შეეძლოს თაფლის ჩაბარება დაუშვათ, ყველა ხო ცალ-ცალკე ვერ წევა, როგორც თავიდან აღნიშნე ევროპაში. არც აქვს მაგისა კომერციის ნიჭი, ყველას არ აქვს. კონტაქტების დამყარების, ამიტომ ვისაც აქვს, იმას უნდა მატერიალური დაინტერესებასაც ვილაპარაკოთ. რა თქმა უნდა, მატერიალის ზუსტად მივდივარ იქითკენ, რომ ეს თაფლი რომ მოვიდა დაუშვათ საწარმოში, საწარმოს არ უნდა დაზარალდეს, რა თქმა უნდა. თუ შეთანხმება იქნება ფაში დაუშვათ მეწარმის და კოოპერატივს შორის, კოოპერატივს უნდა რაღაცა ლაბორატორიული კუთხე მაინც უნდა კონდეს იქ რაღაცა ახლა ძირითად ანალიზებს ვერ გააკეთებს, მაგრამ ფალსიფიცირებულ თაფლის ანალიზი მაინც უნდა შეეძლოს, იქ ტენიანობის გასაზომი და დანადგარი უნდა კონდეს, ხო და აი ეს პირველადი შემოწმება რომ გააკეთოს. შემდეგ ახლა ფასია კიდე საუბარი. საერთოდ რახან ჩვენ თავიდან ნეგატიური ის იყო ქართული თაფლი საერთოდ ცნობილია როგორც ზვირიანი თაფლი. და ხაზზე გვყავს, როგორც მატყობინებენ ველოდით. ჩვენ ხაზზე გვყავს სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენელი, ლაშა ინაური გვყავს, შეგვეცვალა როგორც ჩანს გეგმები, დავაანონსეთ სხვა წარმომადგენელი, მაგრამ ამ დროისთვის ლაშა ინაური გვყავს ხაზზე, რომელიც გვიპასუხებს ჩვენს კითხვებზე. ბატონო ლაშა, ეთერში ხართ, მოგესალმებით. მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მსმენელს. ბატონო ლაშა, საუბრობთ დღეს ქართული თაფლის ევროპულ პერსპექტივაზე და ამასთან დაკავშირებით ჩვენ გვყავს აქ ექსპერტი, კოოპერატივის წარმომადგენელი და ამასთან დაკავშირებით საინტერესო იქნებოდა გაგვეგო რა პროგრამები იგეგმება მეფუტკრეობის განვითარებაში, იმიტომ რომ რეგლამენტზე გვაქვს ინფორმაცია, ლაბორატორიები არსებობს. დიახ, რა პროგრამები იგეგმება, თუ იგეგმება მომავალ წელს მეფუტკრეობის დარგის განვითარებისთვის, მეფუტკრეობის საჭიროების გათვალისწინებით, თუ გვაქვს ამაზე ინფორმაცია. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, სამწუხაროდ მე არ მქონდა საშუალება რომ მომესმინა თქვენ ესეთი დისკუსიასთან დაკავშირებით. მე პირველ რიგში აღნიშნე რომ წარმოადგენ ევროინტეგრაციის დეპარტამენტს, ანუ თემატურად მოგეხსენებათ ჩვენთვის ერთ-ერთი პრიორიტეტული პროდუქტი იყო თაფლი, ანუ ცხოველური წარმოშობის პროდუქტებზე მაქვს საუბარი, როდესაც საუბარი იყო რომ ევროკავშირის ბაზარი გახსნილიყო ამ პროდუქტებისთვის, ერთ-ერთ პროდუქტს შავი ზღვის თევზთან ერთად წარმოადგენდა თაფლი, გამომდინარე მრავალი ფაქტორიდან და მათ შორის იმ ინდიკატორებიდანაც რომ ყველასაც ცნობილია ამ ქართული თაფლის სხვადასხვა ესეთი თვისებების შესახებ და ქვეყნის იქ მაქვს საუბარი და გვინდა რომ ქვეყნის გარეთაც გვინდა გაგვეტანა ეს ინფორმაცია და ყოფილიყო უფრო მეტად კონკურენტუნარიანი. ამისათვის როგორც თქვენ იცით, არაერთხელ იყო ამაზე საუბარი, რომ საკმაოდ ესეთი ღონისძიებები გატარდა სახელმწიფოს მხრიდან მასშტაბური, რაც შეეხებოდა იმას, რომ შეგვემუშავებინა კანონმდებლობა, მოგვეხდინა კონტროლი, სახელმწიფო კონტროლი თაფლთან მიმართებაში, ასევე დარეგულირებული იყო ეს პრეპარატების ნარჩენების და მედიკამენტების ნარჩენების საკითხი ამ თაფლში და ეს ყველაფერი საბოლოოდ ევროკავშირის მიერ შეფასდა წარმატებულად ჩვენი სახელმწიფოს მიერ განხორციელებული ღონისძიებები და უკვე საქართველოს არის უფლებამოსილი ქვეყანა, რომ აქედან გავიდეს თაფლი. თუმცა სამწუხაროდ რამდენად ჩემთვის არის ცნობილი ამ ეტაპზე ჯერჯერობით პრაქტიკულად თაფლის გატანა არ მოხდარა ევროკავშირის ბაზარზე. აქ არ არის კონტროლის სისტემა უკვე ადგილზე. ამისთვის ახლა სახელმწიფომ უნდა განახორციელოს გარკვეული აქტივობები კიდევ დახმარების, თუმცა სახელმწიფოს მხრიდან რაც იყო ვალდებულება და შესაძლებელი კანონმდებლობა ეს ყველაფერი განხორციელებულია, მაგრამ აქ საუბარია კერძო სექტორის ხელშეწყობაზე უკვე. თუმცა რა თქმა უნდა კერძო სექტორმაც თვითონ უნდა ასევე გაწიოს გარკვეული
გარკვეული ღონისძიებები, რომ უფრო მეტად კონკურენტუნარიანი გახდეს, აწარმოოს სათანადო რაოდენობის თაფლი, მოგეხსენებათ ჩვენ სამწუხაროდ ვერ გაუწევთ კონკურენციას იმ ქვეყნებს, რომლებიც მასიურად აწარმოებენ თაფლს, ამიტომ ჩვენ ალბათ გარკვეული ნიშის დაჭერაზე უნდა ვიფიქროთ ჩვენი თაფლის მეშვეობით, რომ კონკრეტულ სეგმენტზე გავიდეთ, კონკრეტულ ევროპაშის კონკრეტულ ბაზრებზე. ამასთან დაკავშირებით აქტიურად მონაწილეობენ დონორი ორგანიზაციებიც, ვთქვათ იგივე GIZ-ის გერმანიის თანამშრომლობის საზოგადოება, რომელიც წყავდა ჩამოყვანილი უცხოელი ექსპერტები, შეისწავლეს ადგილზე მდგომარეობა, შემდეგ შეიმუშავეს გარკვეული რეკომენდაციები. აქაც ძირითადად ისევ და ისევ პრობლემა იყო ამ ანტიბიოტიკების ნარჩენები თაფლში. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საინფორმაციო კამპანია ტარდებოდეს აქტიურად და ამას ახდენს კიდეც როგორც სოფლის მეურნეობის სამინისტრო, ასევე სურსათის ეროვნული სააგენტო გამოიცა შესაბამისი ბუკლეტი, შემუშავდა, სადაც აღწერილი იყო ზოგადი მოთხოვნები, თქვათ რა უნებლობასთან დაკავშირებით, რას უნდა აკმაყოფილებდეს ეს თაფლი, იმისათვის რომ შეძლოს არა მხოლოდ ევროკავშირის ბაზარზე გასვლა, არამედ ჩვენ უკვე ვთქვით, რომ ჩვენი კანონმდებლობა უკვე შეესაბამება ევროკავშირის კანონმდებლობას და ანუ იმისათვის რომ ბაზარზე განთავსდეს უკვე ბიზნეს ოპერატორებს, ბიზნეს მოუწევს უკვე შესაბამისობაში მოიყვანოს თავისი წარმოება აი ამ მოთხოვნებთან. ეხლა რაც შეეხება პროგრამებს, რა თქმა უნდა არის არაერთი პროგრამა აგრარულ სექტორში, იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულებაა სახელმწიფოს, გნებავთ იგივე კრედიტების ხაზი, რომელსაც სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტო ახორციელებს, ასევე მნიშვნელოვანი არის სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების როლიც ამ პროცესში. იმიტომ რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ არ არის საკმარისი რაოდენობით თაფლს ვაწარმოებთ, რა თქმა უნდა კოოპერაცია ერთ-ერთი გზა შეიძლება იყოს იმისა, რომ გაიზარდოს ჩვენი ეს თაფლის წარმოების როგორც რაოდენობა, ისე ხარისხი და ამიტომ ეს სააგენტომ არაერთი სახელმწიფო მხარდამჭერი პროექტი განახორციელა წინა წლებშიც, როდესაც თქვენ იცით, რომ ეს სკების პროგრამა განხორციელდა, თანამედროვე სკები დაურიგდა, ალბათ გექნებოდეთ საუბარი ამაზე, რომელიც საკმაოდ პოპულარობით სარგებლობდა, მოთხოვნადი იყო, განვეფუძნე და თუმცა შეიძლება იყოს უკმაყოფილების მიზეზის გარკვეულ შემთხვევაში, მაგრამ საბოლოო ჯამში გარკვეული სტიმული იქონია, ვფიქრობ, აი ამ მეფუტკრეებთან მიმართებაში. ახლა ასევე როგორ ალბათ ამაზე სიმსჯელებით თუ იგეგმება რაღაცა საწყებოს გახსნა, ანუ აი ამ თესრული ციკლი რო იყოს ამ თაფლის გადამუშავება და შეფუთვა და ასე შემდეგ, რაც ასევე კოოპერატივებს ექნებათ საშუალება, რომ ანუ გადაეცეთ ეს ინფრასტრუქტურა. ანუ ეს არის ცალკეული პროექტები, რომელიც მიმართულია აი ამ მეფუტკრეობის სფეროს განვითარებისკენ და ასევე უნდა აღინიშნოს დონორების როლიც ძალიან აქტიურად არიან დაინტერესებული იმით, რომ ჩვენი თაფლი აქტიურად გავიდეს და რაც შეიძლება მალე გავიდეს ევროკავშირის ბაზარზე. ბატონო ლაშა, აი საუბარი იყო ასევე აი სამომხმარებლო კულტურის ამაღლებაზე, რაღაცნაირად ვერ ვაფასებთ იმას, რაც გვაქვს. რა იგეგმება ამ მხრივ თქვენ ისაუბრეთ კამპანიებზე, სავარაუდოდ ამასაც გულისხმობთ? რა თქმა უნდა კამპანია, საინფორმაციო კამპანია უმნიშვნელოვანესია, შეიძლება გამოიხატებოდეს ამ შეხვედრებში ბიზნეს წრეებთანაც, თუმცა ასევე ძალიან მნიშვნელოვანია აი ამ ჩვენი პროდუქციის გატანა ამ თუ იმ გამოფენებზე და აი ამ ესეთ საერთაშორისო მასშტაბის ღონისძიებებზე, თუნდაც ადგილობრივზეც. ტურიზმი მოგეხსენებათ საკმაოდ მზარდი არის საქართველოში და ეს ერთ-ერთი კარგი საშუალებაა, რომ მოხდეს პოპულარიზაცია ქართული თაფლისა, აი ამ იგივე კოოპერატივების მასშტაბებით ტარდება ფარგლებში არაერთი გამოფენა და საკმაოდ დიდია ინტერესი ამასთან დაკავშირებით და არაჩვეულებრივი შესაძლებლობა მეწარმეებისთვის საკუთარი პროდუქცია გამოიტანონ ამ გამოფენაზე, რათა უფრო მეტი პოტენციური შემსყიდველი მოიზიდონ. გარდა ამისა, საერთაშორისო გამოფენებზეც მნიშვნელოვანია გატანა, თუმცა ეხლა იქ გამოფენცირე რაოდენობით ალბათ შესაძლებელია გატანილი იქნეს და მოხდეს პოპულარიზაცია, მაგრამ დიდ რაოდენობებზე სამწუხაროდ თუ არ იქნება დაკმაყოფილებული ყველა პირობები ლაბორატორიული კომპონენტები და ასე შემდეგ, თვალსაჩინო ვერ გავა ეს თაფლი. და აი ამ გამოფენების შედეგად უკვე რა თქმა უნდა მე შეიძლება მოზიდული იყოს, ანუ ინტერესი გამოიხატოს უცხოელი მომხმარებლის მხრიდანაც ქართულ თაფლთან დაკავშირებით. კარგით, ბატონო ლაშა, დიდი მადლობა, რომ ესეთ ექსტრემალურ პირობებში გამოძებნეთ დრო ჩვენთან ჩვენს გადაცემაში შესაძლებლად. დაინტერესდით და მოსახლეობას აცნობთ აი ამ თემებს. დიდი მადლობა, მაყურებელს და მსმენელს შევახსენებ, რომ სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენელი ლაშა ინაური იყო, ჩვენ სატელეფონო ჩართვა ჰქონდა და აი გარკვეულ კითხვებზე მივიღეთ პასუხი. ხო და თან მინდოდა გამეგო აი ევროპაში უკვე არის თუ არა, გაიტანეს თუ არა რაღაც პარტია. თქვენ რა საექსპორტო გამოცდილება აქვს უკვე კოოპერატივის ორიენტი სიტყვით, რომ ითხრათ აი ფასებზე შევჩერდით ჩვენ, იმიტომ რომ საინტერესო ფასები და мотиваცია მატერიალური მეფუტკრეობის. წავაწყდებით ჩვენ ამ საკითხს, როცა წავა თაფლი, ქართული თაფლი ევროპაში რო გავადი, აუცილებლად იქნება ეს
ვინაიდან ქართული თაფლი კარგია ეს რომ დაიმკვიდრა ძვირიანი თაფლის სახელი. და არის კიდევაც იმსახურებს ახლა მე არ მინდა თქვა რომ ჩვენ ყველაფერი ყველაზე უკეთესი გვაქვს ჩვენ ქართულებს ასეთი რაღაცა მიდგომა გადაჭარბებული, მაგრამ არც ის არის რომ ქართული თაფლი ყველაზე ესე იგი არის გემოვნებით მარტო გემოვნებისთვის არა საუბარი. ქართული ეს არის მთის თაფლი საერთოდ სოფლიოში არის დაფასებული მაქსიმალურად, ვინაიდან მთაში არ ხდება არანაირი შხამქიმიკატების მოხმარება, როგორც წესი. და ამიტომ მთის თაფლი, აი იგივე ჩვენი ცაცხვის თაფლი, წაბლის თაფლი იქნება, ალპური ზონა გვაქვს აგერ მესხეთ-ჯავახეთში და აი ეს თაფლები ძალიან ფასობს, ძალიან მაღალი. ადგილობრივ ბაზარზე ფასი როგორია და რო შევადაროთ? 15-დან 20 ლარამდე მერყეობს, ესე იგი ჩვენი ფასი ლიტრზე. კილოგრამი გამოდის სადღაც 10-13 ლარი დაახლოებით. თაფლის ხარისზე მასზე გააჩნია სახეობაზე, ყველაზე მეტად ფასობს აკაციის, ცაცხვის თაფლი, წაბლის თაფლი და გემოვნებაზეა კიდე გამოკიდებული, მაგრამ აი ეს არის ჩვენ და ფასი ახლა ევროპაში გაცილებით უფრო ძვირია, თუნდაც აგერ ჩვენ მეზობელ თურქეთში 60 ლირიდან იწყება კილოგრამის, ლიტრის კი არა, კილოგრამი. 54-56 ლარია ლიტრი. ხო და ლიტრი კი არა, კილო. ამიტომ შიდა ბაზარში აი კარგად დაუსვით თქვენ კითხვა და საჭირო კითხვა იყო რომ რეკლამ კამპანია საჭირო აუცილებლად რომ მოსახლეობაში თაფლის მოხმარების კულტურა უნდა აიმაღლოს. ადამიანები უნდა დარწმუნდეს შეიძლება ეტიკეტირებულ თაფლს არენდოს ხო შეიძლება არენდობა ან ეძვირება, მაგრამ აი მე მინდა იმის თქმა რომ ვისაც არ ეძვირ, ვისაც აქვს საშუალება რომ იყიდოს, ისიც არ მოიხმარს და 200 გრამი არის ერთ მოსახლეზე საქართველოში თაფლის მოხმარება წელიწადში წარმოიდგინე 200 გრამი ადამიანმა 60 დღეში უნდა მოიხმაროს. რეგულარულად ვისაც აქვს საშუალება ვამბობ, მაგრამ აი ესეც არის თაფლი რო გაჩნდება ჩამოსმული კილებში და მაღაზიებს დახლებში დაიდება დიდი რაოდენობით. აი ესეც იქნება ერთ-ერთი სტიმული რომ ადამიანმა აი თვალწინ რო გაქვს ხო იცით ახლა ფსიქიკა ასე ადამიანის აწყობილი შეიძლება ესეც წაადგეს და არის ეს ერთ-ერთი სარეკლამო მსმენელიც ყავს ხაზზე ხართ ეთერში ხართ გამარჯობა. დიახ, მოგესალმებით. მოგესალმებით. შეკითხვა მაქვს სტუმართან. დიახ. მეტად საინტერესო თემა. 5000 ტონაზეა საუბარი, ეს პატარა ქვეყნისთვის შეიძლება ითქვას ენდაოდენობის მიწოდება, ხო და ამას რა ერთვის თან ეხა მე ამაზე ვფიქრობ რომ ჩვენ გვაქვს ამის შესაბამისი შესწება დაუშვათ ტყის ფართობით თქვათ დაბლობში აკაციის ფართობი ასე ფაში იმ ფართობი ის დაბლია და ასე შემდეგ რაც საჭიროა და აქ რამდენადაც ბარში არის სუფთა თქვათ ბიოლოგიურად ეს რამდენად სუფთა გამოგვივა ეს 5000 ტონის მიწოდება აი ამ ტყის ფართობით ან კოოპერატივი თუ ითვალისწინებს რომ ტყე იყოს უფრო შეაფსონ რაღაც კამპანია წამოიწყო რომ თითო ოჯახმა რომ თქვა რომ 5 აკაცია დარგოს რომ სოლიდარობა გამოუხადოს დიდი მადლობა კითხვისთვის ტყეზე მაინც რამდენად გვაქვს ამის თქვა შევსება აი ამ 5000 ტონის დიდი მადლობა კითხვისთვის ცოტა დრო გვაქვს ირაკლის მინდა რომ ჩაერთოს კომპეტენტური არის სამწუხაროდ დრო ჩვენი იწურება და რატომღაც სავარაუდოდ გვაქვს ხარვეზი ვერ მოკავშირდებით აი მოკლედ ვიტყვი იმას რომ თავიდან რაზეც საუბრობდი მე აი ამის პოტენციალი ახლა დათვლილად და სტატისტიკურად არ არის, მაგრამ ვინაიდან ჩვენ გამოგვიყვეს ეს მე ის თქმა მინდა რომ აი ახალი ტექნოლოგიების გამოყენებით შეიძლება თაფლის 3-4 ჯერ მეტი რაოდენობა თაფლი მიიღო და საქართველოს პოტენციალი არის, თუნდაც ის ხეების დარგვაც რომ არ მოხდეს, კარგი იქნება და აუცილებელი რომ დაირგოს, მაგრამ მე იმის თქმა მინდა რომ კონსტრუქციით ბევრი თაფლი ისე უბრუნდება მიწას. იმის გამო რომ ჩვენ იმის ნაცვლად რომ შეგვიძლია 30 კილო რომ მივიღოთ ერთის სკიდან, ჩვენ ღებულობთ საშუალოდ 14 კილოს ღებულობთ ერთის სკიდან. სწორი ტექნოლოგიით ამის მიღწევა შესაძლებელია. შეიძლება 5000 ტონა არა, მაგრამ დაახლოებით აი ნახევარს ეს პოტენციალი მაინც არის. როგორც ჩანს თემა ძალიან ისეთია რომ ვერ ამოვწურავთ, ახლა ძალიან ცოტა დრო გვაქვს, მე უნდა დავასრულო გადაცემა და სტუმარს უთხრა რომ სტუდიაში გვყავდა ზაზა ღურწკაია, მეფუტკრეობის ექსპერტი, კოოპერატივ ართოს წარმომადგენელი, სატელეფონო ჩართვა ჰქონდა თბილისიდან, გვერდებოდა სოფლის მეურნეობის წარმომადგენელი ლაშა ინაური. ჩვენ დღეს საუბრობდით ქართული
თაფლის ევროპულ პერსპექტივაზე. მადლობას მოგახსენებ სტუდიაში მომზადებისთვის. ხედავ რომ არა ხართ კმაყოფილი, მაგრამ თემას ამოვწურავთ, პირობას გაძლევთ და შემდეგში ჩავთავთ უფრო მეტ რესპონდენტს და უფრო გავშლით ამ თემას. ჩვენ უნდა დავასრულოთ, ეს იყო გადაცემა თავისუფალი სივრცე ახალი შესაძლებლობებისთვის. პროექტი სამოქალაქო ორგანიზაციები ევროპასთან თავისუფალი ვაჭრობის მხარდასაჭერად დაფინანსებულია ევროკავშირის მიერ. პროექტს ახორციელებს ჩეხური არასამთავრობო ორგანიზაცია People in Need. პროექტის პარტნიორები არიან სოფლა თემთა განვითარების სააგენტო, PMC კვლევითი ცენტრი, ასოციაცია ათინათი, ბრიჯი ინოვაცია და განვითარება და საქართველოს სოფლის მეურნეობის და სოფლის განვითარების ალიანსი. სტუდიაში მაია ფიფია მუშაობდა, ჩვენ კი შევხვდებით ერთმანეთს მომავალი თვის მეორე სამშაბათს ნახვამდის. თავისუფალი სივრცე ახალი შესაძლებლობებისთვის, ევროპასთან შემდგომი ინტეგრაცია, ცვლილებები, შესაძლებლობები და გამოწვევები. რას გულისხმობს ევროპასთან თავისუფალი ვაჭრობა და როგორ მოვარგოთ ბიზნესი ევროპულ სტანდარტებს? გვიყურეთ, გვისმინეთ და ჩაერთეთ. გაიგეთ მეტი ევროპულ ბაზარსა და თავისუფალ ვაჭრობაზე. რადიო ათინათის გადაცემაში თავისუფალი სივრცე ახალი შესაძლებლობებისთვის. ყოველი თვის მეორე და მესამე ხუთშაბათს 16 საათსა და 16 წუთზე.